მაღაროელების სახელით მხარდაჭერასა და სოლიდარობას ვუცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფკავშირს. ზესტაფონის მეტალურგების სახელით სოლიდარობას ვუცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფკავშირებს და იმედს გამოვიტანთ, რომ მათი პრობლემები გადასდდება მედიაციის საშუალებით და საქმე არ მივა გაფიცვამდე. ტყიბულის მეშახტეთა პროფესიული კავშირი სრულ თანადგომას უცხადებს რკინიგზის ახალ პროფკავშირს. საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების ქუთაისის ოფისი სრულ მხარდაჭერას უცხადებს რკინიგზელთა ახალ პროფესიულ კავშირს. მე ია მაღლაძე, საქართველოს მეტალურგიული, სამთო და ქიმიური მრეწველობის მეშახტეთა პროფესიული კავშირის ფინანსური მენეჯერი, სოლიდარობას და თანადგომას ვუცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფკავშირს. ასევე მინდა გადმოგცეთ მამაჩემის ივანე მაღლაძის მხარდაჭერა, რომელიც 35 წლის განმავლობაში ერთგულად ემსახურებოდა საქართველოს რკინიგზას და იყო პროფკავშირის წევრი. რუსთავის მე-15 საჯარო სკოლის მოსწავლეების სახელით სოლიდარობას ვუცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფკავშირს. სოლიდარობას ვუცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფკავშირს. კაზრეთელი დასაქმებულების სახელით სრულ სოლიდარობას და მხარდაჭერას უცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფესიულ კავშირს. სააქციო საზოგადოება მინას მუშაკთა სახელით სრულ სოლიდარობას და მხარდაჭერას უცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფესიულ კავშირს. რუსთავის ფოლადის მეტალურგების სახელით სრულ მხარდაჭერას და სოლიდარობას უცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფესიულ კავშირს. სრულ მხარდაჭერას და სოლიდარობას უცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფკავშირს. აზოტის მუშაკთა სახელით სრულ მხარდაჭერას და სოლიდარობას უცხადებთ რკინიგზის ახალ პროფკავშირს. საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების მშრომელთა კონსულტაციისა და მხარდაჭერის რუსთავის ცენტრი სრულ მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს რკინიგზელთა ახალ პროფესიულ კავშირს. რკინიგზელთა ახალი პროფესიული კავშირი ეს ის ძალა არის, რომელიც ნამდვილად მოწოდებული არის დასაქმებულთა უფლებების დაცვაზე. მე რკინიგზელთა ახალ პროფესიულ კავშირს ვუსურვებ წარმატებას, წინსვლას და უამრავი ბრძოლის მოგებას. დაიწყო მნიშვნელოვანი მედიაციის პროცესი საქართველოს რკინიგზაში. წარმატებებს, სოლიდარობას და სრულ მხარდაჭერას უცხადებთ საქართველოს რკინიგზელთა ახალ პროფესიულ კავშირს. რუსთაველი მძღოლების სახელით სოლიდარობას უცხადებთ რკინიგზელთა ახალ პროფკავშირებს.